Kartoli emigrantebi sazogadoebas archonebshi aktivurobas tkhoven erti khmas ekhvia sazogadoebriu proekts romelis germaniashi moghvatsa jgup mashinma moamzada jgupis tsevrebi emigrantebis sakhelit sakartvelos mosakhleobas moutsodeben rom 2012 tsle saparlamento archonebshi monatsileoba miigon proektis farglebshi shini sakartvelos mashtabit ramdenime kontserts gegmos pirveli aseti kontserti 24 avgustos aris danishnuli საყოველთაო სტინას არჩევნო დაძაბულობის ფონზე ძალიან მნიშვნელოვანი და დროული ინიციატივით გამოდის ჩემი აზრით შინი პროექტის სახელწოდება გახლავთ ერთი ხმა რომლის სახელწოდებაც თავისთავად გულისხმობს ამ პროექტის მთავარ მიზანს შევკრათ საქართველოს მოსახლეობა ერთ ხმად სამი მთავარი გზავნილი ასე ვთქვათ ამ პროექტის გახლავთ პირველი მივიდეთ ყველა არჩევნებზე მეორე ვიყოთ თავისუფალი ჩვენს პირად არჩევანში და მესამე და ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი პატივი ვცეთ ერთმანეთის არჩევანს.